сений видеообъекка говорчиет, чтоrandomно комусадеги да мосахерхебели შეიძლება იყოს брунуити мозраобисас, შემოვიტანოთ кутхურისი დიდეები, ანუ кутхურიის სამძირითად кутхურსი დიდეს გავეცანით, ეს იყო უბრალოდ кутхური გადაადგილება, реально мобруნება იყო რაღაც кутხით, შემდეგ кутхურის სიჭკარი და кутхური აჭქარება. მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ შეგვეძლოს ეს brunowitz-ის იდეები და უკავშიროთ ჩვეულებრივ წრფივ სიდიდეებს, რასაც აქამდე ვიყენებდი, თუნდაც შეგვეძლოს ერთიდან მეორეში გადასვლა. და მოდი ამ ვიდეოში ამას დავეუფლოთ, დავეუფლოთ. ამას დავეუფლოთ, სწორედ. კარგი ბატონო, ესე იგი, ვიცით რომ ეს არის ეს არის brunawi თქვაც, ანუ რაღაც ბურთი დაბმული ძაფზე. ასრულებს brunwas შეუძლია იbrunas ამ წრეწირის გარშემო, უბრალოდ ამ ცენტრის გარშემო ამ ამ წრეწირზე მოძრაობს და დავიჭოთ პირველი ყველაზე ესეთი საბაზिसो მარტივი ყუთური CD-ით, თວ່າ ზუსტად ცენტრში არ მიიღედა ცოტა დაშორდა, ხედავთ ამას. მოკლედ, ავიღოთ ყველაზე ესეთი საბაზिसो CD-ით, რომელიც არის წანაცვლება, უბრალოდ ანუ მობრუნება რაღაცა ყუთით. მეც ამას ცოტა უფრო გავასწორებ. თქვა და ესე იყოს, კაი. იდეალურად ცენტრში არ არის, მაგრამ არავუშავს. seqe raga sa kutkhit mobruneba, ha? Amas aghnishnavot delta, theta ti, ano ai theta kutkhis tsvrileba da es aris mobruneba. Da nu analogi risits aris, maits rom aghvgatkariyat miwazer, ese kutkhur gadaadgileba. Kutkh gadaadgileba. Real'urat amas aravin ozachis. Real'urat kutkhur gadaadgileba daravin moixsenioms, magrama ai kargadrom daviqirot analogia, sorede esa mobrunebas gveobneba, mobrunebis zomas. ახლა რაღაცნაირად გვინდა რომ დავუკავშიროთ ეს მობრუნება იმას თუ რამანძილი გაიარა აი ამ ბურთმა, ოდესაც შემობრუნდა აი ამდენი კუთხით ცხადია, გაიარა აი ეს რკალი, ხო, რაღაც რკალი გაიარა. ეხლა ძალიან მოსახერხებელი არის ამ კუთხების კუთხების გაზომო რადიანებში. ესე იგი რადიანებში და ახლავე გამოჩნდება ზუსტად რატომ. მე თუ მინდა რომ გავზომო რა არის ეს მანძილი რაც гайара айам бурთმამობრუნებისას მე უბრალოდ მჭირდება ასეთი ასეთი სიდიდე შემოგრაცე S-ი დავარქვათ თქოთ ამ გამვლილ მანძილს და ეს იქნება რადიუსი თქვაც R-ი დიდი არის რადიუსი ამ წრეწირის რადიუსი გამრავლებული უბრალოდ იმ დელტა თეტაზე რა კუთხითაც მობრუნდა აი ასე მარტივად უკავშირდება მობრუნება გამვლილ მანძილს თან ანუ მიახცეთ ყურადღება ეს არის განვლილი მანძილი. ეს არ არის გადაადგილება, ეს არის განვლილი მანძილი. რატომ გვინდოდა რადიანები? იმიტომ რომ რადიანები საერთოდაც ასეთი რაღაც ის twists იყო განმარტებული, ერთი რადიანი არის, რა კუთხით უნდა მოབრუნდეს? Ну, რაც ბრუნდება ის, რომ ერთი რადიუსი გაიაროს ზუსტად. ანუ რა კუთხით უნდა მოაბრუნო მე, ეს ბურთი, რომ ერთი რადიუსის ტოლი რკალი დაფაროს სიგრძით. ეგ არის რადიანები, ამიტომ აქ ძალიან მოსახერხებელია რადიანებში უზომავდეთ მართლაც აა კუთხეებს. და ცხადია, ასეთ შემთხვევაში მივიღებთ მეტრებში გაზომილ CD-ს, რომელიც არის გამვლილი მანძილი. რეალურად ეს არის რკალის სიგრძე. რკალის სიგრძე, ანუ რა მანძილია არა შეესაბამება ამ რკალის სიგრძეს, ცხადია. Ну, ეს როგორც ვთქვით, პირველი ყველაზე ფუნდამენტური ბრუნვიტის იდეა და ახლა შემდეგი, შემდეგი არის კუთხური სიჩქარე. კუთხური სიჩქარე, თუ დაუწეროთ, კუთხური სიჩქარე, რომელსაც ომეგათი აღნიშნავს, ეს არის კუთხის ცვლილება რაღაც დროის ერთეულში, ხო? დ, თეტა, უბრალოდ დელტა თეტა გაყოფილი დელტა ტ-ზე. მოდი მივაწეროთ, ეს არის კუთხური, კუთხური სიჩქარე. კარგი, ახლა ეს გვინდა რაღაცნაირად დავუკავშიროთ ара кутхის моbrunevas, убрауოდ, უпростоე кутхის цვრილევას, არამედ აი რა, რა სიჭქარით მოძრაობს აი ამ წრეცირზე, ეს схეული როცა brunaus. ახლა აქ ხედავ რომ უбраოდ რადიანი გაყופיლი წამზე მაქვს და მე მინდა რომ მეტრ წამზე გადავიდე. ამისთვის ორიომ ხარე რომ r-ზე გავომრავლო, აქეთ თუ გავომრავვლა ეს r-ზე და მარჯვენაც გავომრავვლა r-ზე, რა მოხდება? erger delta theta მექნება რაი მოდი ზემოთ აი აქვე მიუწერ უფრო მარტივად drone-გამოჩდეს რომ ეგრე აი erger delta theta რაც აი აქ დავწერე რომ არის ეს ჩვენი რკალის სიგრძე s შესაბამისად ეს გამოსახულება გადაიქცევა ასეთ რამეზე ზემოთ მექნება s და ქვემოთ მექნება ისო delta t, მაგრამ ეს განვლილი მანძილი გაყופיლი delta t-ზე არის უბრალოდ სიჩქარე ხო? რა სიჩქარით? რა რელურად სისტრაფეა თან მიაქციეთ ყურადღება განვლილი მანძილი გვაქვს. სისტრაფე არის, რა სისტრაფით მოძრაობს. ასე რომ, ესი გაყופיლი delta t-ზე, ესი გაყופיლი delta t-ზე მომცემს v-ს, ოღონდა იმეოცერ მაინც რომ ეს არის cis-ტრაფე, სისტრაფე. შემეძლო ესი თაღი აღმნიშნა, როგორც აღმნიშნავდი ხოლმე speed ის გამო. მაგრამ აქ ესეთ რომ ეს აღნიშნე, ამიტომ აღარ ვქენი. ეს შემიძლია თხალია კიდევ ელით აღნიშნე, მაგრამ ხშირად ესეთ აღნიშნავენ ხოლმე. და ამიტომ ამ აღნიშნვას გაჩვენებთ. შესაბამისად, ესე იგი, რა მივიღეთ? მივიღეთ ასეთი გამოსახულება. ნუ ეს არის სისტრაფე ვთქვით. მივიღეთ გამოსახულება, რომ ეს წირითი სიჩქარე, ანუ რეალურად სისტრაფე, უბრალოდ სიჩქარის უფრო მიჩეული ვართ, ამიტომ სიჩქარის ვამბობ ხოლმე, არის ერი გამროლებული კუთხურ სიჩქარაზე. ესე იგი, აი ასეთ დამოკიდებულებაში ერთმანეთთან ორი სიიდიდე საიდანაც ერთ-ერთი მათგანი აღწევს თუ რასისტრაფით ბრუნავს უბრალოდ შეეული და მეორე აღწევს რასისტრაფით მოძრაობს ის გარკვეულ ტრაექტორიაზე და ნუ ხდია ახლა დაგკრჩა მესამე სიიდიდე რომელიც გვინდა დავუკავშიროთ ჩვენთვის უკვე ნაცნობ სიიდიდეს ეს არის კუთხური აჩქარება რომელიც უნდა დავუკავშიროთ აჩქარებას გახსოვთ ალბათ რომ კუთხური აჩქარება აღნიშნეთ ალფათი და თქვენ biết რომ ალფა არის დელტა Ωmega anu kutkhurisichkaris tsvrileba, shephardeb, uprosto, kho, nu kutkhurisichkaris tsvrileba, anu delta, shephardebuli drois tsvrilebas tan, anu ra ragats tsvrileba drois ertelushi, va kutkhuris. Akhala, tu minda rom dauqavshi ro es kutkhuriachkareba chvevlobreva achkarebas, modi ts'egandelvit movikcevi, ts'egane r zerom gavamravle kargat dauqavshirtan, da ikneva akhals imushavs. Amiton gavamravleb r ze, modi isav gavamravleb r ze, alfas და მარცხენა მხარეს მაქვს უბრალოდ erf-ა, მარჯვენა მხარეს მაქვს eri გამრავლებული დელტა ომეგაზე, გაყოფილი დელტა ტზე. ახლა ეს ნიშნავს, ეს ნიშნავს eri რომ გავამრავლოთ ომეგა საბოლოს მინუს ომეგა საწყისზე და გავყოთ დელტა ტზე. ახლა მოდი Омега und Петчхиловсац гавхნე პრინციპში პარემ ეს არის ერი გამრავლებული Омега саволоوزه минус ერი გამრავლებული Омега санцисе გაყופיლი ისо დელტა ტზე. ახლა მოდი ეს Омеგები გადავუწეროთ სხვა ენაზე. ერთდროულად სიჩქარის, ну просто сказать, ის Strafis ენაზე გადავუწეროთ. მაშინ ეს იქნება რა? ეს იქნება პირდაპირ V sabolo - v saqisi gaqopili delta t ze anu realuat omegebi dan gadavedi v ze imintopro r ze rj gamrovlobili vitsi rom v udris rj romegas da rj romega da rj romega mi tsereya ak amintom rj omega sabolo ikneba v sabolo rj romega saqisi ikneba v saqisi akhla sheizlob o pikirot rom a vay movedi da pirdapires egi rj r alfa turme udris chveulobri wachkarebas kho imintopro sichkarebis sqvaoba aris sichkarebis sqvaoba gaqopili droze aris achkarebis toli მაგრამ არ არის მთლად ზუსტად ეგრე. და ეხლა მნიშვნელოვანი არის ეს გავიაზროთ, რატომ არა ეს სრული აჩქარება. იმიტომ რომ წრეცირზე მოძრაობისას ან საერთოდ სანამ მანძილს ამაც რომ დაუკვირდეთ ესენი ვთქვით რომ არ არის ვექტორები, ხო? ანუ ეს მხოლოდ სისტრაფია, ვესაბოლო და ვესაწყისი არის სისტრაფები. შესაბამისად, ეს აჩქარება ვერ იქნება დაკავშირებული მიმართულების ცვლილებასთან, იმიტომ რომ აქ საერთოდ არ არის გათვალისწინებული მიმართულება არც ერთ სიცხაფეში, მხოლოდ სიცხაფეა ეს. ამიტომ ეს აჩქარება პასუხს აგებს მხოლოდ სიჭქარის CD-ის ცვლილებაზე, მაგრამ საერთოდ არ laparakos-ის მიმართულების ცვლილებაზე. და ვიცით რომ წレწირზე როცა მოજરાობს ხეული, სულაც მუდმივი სიჭქარით რომ მოજરાობდეს, საერთოდ რომ არ კონდეს კუთხური აჩქარება, მაინც აჩქარებულად იმოજરાობს, იმიტომ რომ იცვლის მიმართულებას, ხო? ანუ იცვლის მიმართულებას და რადგან სიჭქარე არის ვექტორული CD-დან და ერთ-ერთი მისი კომპონენტი არის რეალურად მიმართულება, თუ ეს იცვლება, მაშინ ეს ვექტორიც იცვლება. ანუ ну imedi გაახსოვთ, რომ ცენტრიკენულაჩქარებას უწოდებთ ამას? აა, ცენტრიკენული არის ეს, ასე აღნიშნავთ ხოლმე, და მისი მნიშვნელობა არის V კვადრატი შეფარდებული R-თან, ხო? ეს არის ცენტრიკენული აჩქარება და ასულს აგებს ממარტულების ცვლილებაზე. ממარტ, რა დაუწერეს ესე? ცვლილება. ანუ ממარტულების ცვლილებასთან არის ყოველშიც ახათ. და ვიცით რომ თყვილა დარქვე ცენტრიკენული ממარტული არის ცენტრიស្კენ. ესე იგი, ესაჭქარება არის სულ სხვა ვიღაც და ჩვენ რაჭქარებასაც ახლა ვიღებთ, კუთხური აჭქარება რასაც უკავშირდება. არის აბსოლუტურად სხვა ვიღაც. კუთხური აჭქარება უკავშირდება მხოლოდ CDD-ს ცვლილებას, ანუ CDD-ს რაჭქარებას ცვლის, სიჭქარის CDD-ს. იმ აჭქარებას უკავშირდება, ხოლო ცენტრიស្კენული აჭქარება ყავს წრესე მოძრაობისას ყოველთვის რომც არ მქონდეს კუთხური აჩქარება, ცენტრი სკენული აჩქარება ექნება და ეს მხოლოდ მიმართულების ცვლილებაზე აგებს პასუხს. ახლა თუ ეს აჩქარება, რომელსაც სხვადასხვა ის მოდი თავის სახელი დავარქვათ, ესე იგი ერი გამრავლებული ალფაზე ტოლი არის ა ტანგენციალურის, მოდი ტა-ს მივაწერ და დავარქმევ სახელსაც, ეს არის ტან გენციალური აჩქარება. ახლა ტანგენციალური რას ნიშნავს? ინგლისურად tangent არის მხები. ტანგენციალური აჩქარება რადგან მოქმედებს სიჩქარის CD-ზე, რადგან ვვლის სიჩქარის CD-ზე, მიმართული იქნება ამ სიჩქარის მიმართულებით პარალელურად. შესაბამისად არის ზუსტად მხები. ისევე როგორც სიჩქარე არის მხები. ძალიან ძალიან დიდი გამოვიდა ეს, მაგრამ ნუ არავისთვის რა მნიშვნელობა აქვს. შეიძლება დიდი იყოს, ხო? ესე იგი, ეს არის ა, მოიცსა გვერძე გავწევ, ეს არის ა ტანგენციალური, რომელსაც მივაწერ რომ არის ერი გამრავლებული ალფაზე, ერი გამრავლებული ალფაზე, ესე დაუკავშირეთ კუთხური აჩქარება ჩვეულებრივი წრით აჩქარებას, ოღონდ ტანგენციალურს და არა სრულს, ცენტრიკენული ესე იგი, ვსulis მიმართულებას ხოლო ტანგენციალური ცვლის സിდიდეს სიჩქარის სიჩქარის სიდიდეს ცხადია ეს აქეთ არის მიმართული ახლა იმიტომ რომ ვთქვით რომ ზრდის სიდიდეს ვთქო რომ იყოს მიმართული საპირისპირო მხარეს ხო მოძრაობის ანუ სიჩქარის საპირისპირო მხარეს ماشي შეანელებს პერიკეთ მაგრამ აუცილებლად ან უნდა იყოს მიმართული ამ სიჩქარის თანხმენილად ან მის საპირისპირო შეიძლება ახლა გაჭდეს კითხვა მოიცა ტანგენციალური აჩქარება გვაქვს გვაქვს ცენტრიკენული აჩქარება და ა აჭკარება რომელი რეალურად არც ერთი, ანუ ამ შეხულის აჭკარება სრული არ არის არც ერთი. ისინი კომპონენტები არიან სრული აჭკარების, რომელიც შეგვიძლია მარტივად ვიპოვოთ პითაგორას თეორემით, ანუ ჩანს ცალსახად, რომ ცენტრიស្केनული არის მიმართული რადიუსის გასწვრივ ცენტრიស្კენ, ხოლო ტანგენციალური არის მხები, ამიტომ რადიუსი მართობულია და სრული აჭკარება იქნება სადღაც ასე მიმართული, ეს იქნება სრული აჭკარება, რომელიც არის ა² ტოლია, ანუ პითაგორას თეორემით შეგვიძლია მარტივად ვთქნათ ა ტანგენციალური სკვადრატს დამატებული ა ცენტრისკენულის კვადრატი. მორჩა გათავდა. თუ مينდა ვიპოვო მისი მნიშვნელობა, უბრალოდ ფესვს ამოვიღებ მარჯვენა მხრიდან. თავარია ვიცოდე, როგორი არის ცენტრისკენული აჩქარების მნიშვნელობა და როგორი არის ტანგენციალური აჩქარების მნიშვნელობა. ესე იგი, რა ნახეთ ამ ვიდეოში, ნახეთ რომ ფრუნო უაფერსოთ მობრუნება, ანუ იგივე კუთხური გადაადგილება, ასე მარტივად უკავშირდება ჩეულებრივ განვლილ მანძილს, უბრალოდ ამ კუთხურ გადაადგილებას ვამროვლებთ რადიუსსა და ვიღებთ რამანძილი გაიარა აი ამ სхеოლმა და რეალურად თუ დაფიქრებით დამთხევა კი არ არის რამენაირად რომ დანარჩენებსაც ერზე ვამროვლებთ უბრალოდ რადგან ფუნდამენტური რამ, ანუ გადაადგილება უბრალოდ განვლილი მანძილი, განსაზღვრეთ იმით რომ დაუკავშირეთ ისე რომ ერზე გავამროვლეთ ხო ანუ ეს ეს გამვლილი მანძილი და უკავშირებს მობრუნებას უბრალოდ ერზე გამრავლებით. ცხადია მაშინ რომ აქედან სიჩქარეც დაჩქარებოდს, რომლებიც დამოკიდებული არიან რეალურად აი ამ მობრუნებაზე, ნო ამ გამვლილ მანძილზე ერზე გამრავლებით დააკავშირდებოდნენ. და მართლაც ვნახეთ რომ ესე იგი ეს არის გამოსახულება რომელიც უკავშირდება რომელიც აკავშირებს გამვლილ მანძილს და მობრუნებას ერთმანეთთან. ეს არის გამოსახულება რომელიც აკავშირებს წიريط სიჭ Strafes და arasi ჩხარეს და კუთხურ სიჩქარეს ერთმანეთთან. საერთოდ მშნავანი არის გავიაზროთ რომ კუთხური სიჩქარის ვექტორი მაგრამ SV არ არის ვექტორი ეს არის ანუ ვექტორი და ამიტომ სიჩქარია და ეს არის სკალარული სიჩქიდება არის ს ისრა ფ ახლა შეიძლება ვფიქრობთ, მოიცა რანაირად შეიძლება რომ აკვ ვექტორი მქონდეს და აკარა. იმნაირად, რომ ეს რადიუსი ცრეალურად არის, რადიუს ვექტორი და ამიტომ ორი ვექტორის ნამრავლი მაქვს ერთმანეთთან. ნუ ამ შემთხვევაში არ არის ვექტორული ნამრავლი, ამიტომ ვექტორს არ ვიღებთ, სკალარულად ვამბროლებთ და შესაბამისად ვიღებთ აქ სკალარს, თუმცა ამ ამდენი სიღრმე საჭირო ალბათ ახლა არის. და ბოლოს, და ბოლოს ნახეთ რომ თურმე აღსებობს არამხოლოდ ცენტრიკენული འཆქარება, ასეთი ბრუნვით მოძრაობისას, ამიტომ ტანგენციალური འཆქარებაც და ის როდესაც ტანგენციალური აჩქარება უკავშირდება კუთხურ აჩქარებას, აი ასეთი სახით. და თუ გვიინდა ვიპოვოთ სრული აჩქარება, უბრალოდ ტანგენციალურ და ცენტრიკენულ აჩქარებებს ავიღებთ როგორც მარკუთხას სამკუთხედის კათეტებს და ჩვეულებრივად პითაგორას თეორემით ნახავთ მისი ტოლი არის სრული აჩქარება.